გავრილოვის პატიმრების სასამართლო პროცესის საპროტესტო აქციის ფონზე. როგორ იძიებს ხელისუფლება 20 მოგესალმებით, ეს არის მთავარი 12 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. გავრილოვის პატიმრების სასამართლო პროცესი ხმაურის ფონზე იწყება. ამ წუთებში 20 ივნისის აქციის მონაწილეები, რომლებიც ხელისუფლებამ ანტისაოკუპაციო მიტინგში მონაწილეობის გამო დააკავა, საქალაქო სასამართლოს ეზოში მდუმარე აქციას მართავენ. ისინი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური მძევლების გათავისუფლებას მოითხოვენ. ბესიკ-თამლიანის დედა შიმშილობის დაწყებას აანონსებს. ბუდაღაშვილების ოჯახი კი ხელისუფლების მხრიდან შანტაჟზე საუბრობს. დღესვე საქალაქო სასამართლო ირაკლი ოქროაშვილის საქმის განხილვასაც იწყებს. მიშა სესიაშვილი გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მიშა, რა ხდება სასამართლოს ეზოში, რა მოლოდინი აქვთ დაკავებულების ოჯახის წევრებს და ასევე მათ ადვოკატებს? დღეს 19-ვე დაკავებული სასამართლო პროცესი საქალაქო სასამართლოში სწორედ საპროტესტო აქციის ფონზე განახდა. აქ შეკრებილი ადამიანები, მოძრაობა გავრილოვის პატიმრების წევრები, ასევე გამარჯვებული საქართველოს წევრები, დაკავებული მოქალაქეების ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ყველა დაკავებული მოქალაქე არის ხელისუფლების პატიმარი და სწორედ ხელისუფლების მძევალი, ასე ვთქვათ, 20 ივნისის მოვლენების შემდეგ. როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, ეს არის დასჯა არა მხოლოდ აქციის მონაწილეების, არამედ ყველა იმ ადამიანისა, რომელიც 20 ივნისის ღამეს რუსთაველის გამზირზე იდგა და საქართველოს ოკუპანტის საქართველოს პარლამენტში გამოსვლას აპროტესტებდა. აქვე უნდა ითქვას, რომ ერთ-ერთი დაკავებულის ბესიკ-თამლიანის დედამ დღეს დაანონსა, რომ ის აპირებს დაიწყოს შიმშილობა, თუ კი მის შვილს უახლოეს დღეებში ხელისუფლება არ გაათავისუფლებს. სხვა ოჯახის წევრებიც ასევე საუბრობენ ხელისუფლების პირად შურისძიებაზე ამ ადამიანების მიმართ. შეგახსენებთ, ყველა მათგანს პროკურატურა ედავება ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას. ჩემი შვილი შიმშილობს დღემდე. უკვე დღეს მერვე დღეა შიმშილობს. 10 დღეში ჩემი შვილი უკანონო დაკავებული თუ არ გაანთავისუფლებს იმ შვილს გეფიცებით, მეც ვიწყებ შიმშილს 10 დღეში. 17 ოქტომბრიდან მეც ვჯდები იქ პარლამენტის წინ და ვიწყებ შიმშილს. დაგვაზარალეს ჩვენ, დაგვთხარეს თვალები, გაგვანადგურეს, გვესროლეს ბოლოს და ბოლოს. უიარაღო ხალხი იდგა იქ მთლიანად რაღაც პროტესტის გამოსახატავად და ნახეთ, სახეებს დააკვირდნენ, გადაახვიონ, გადმოახვიონ, კადრები ნახონ და ნახონ ის გამწარებული პოლიციელები რა ბოღმა ჰქონდათ ამისთანა, რომ ასე ესვრიან. ყველაფერი ნახონ ის პოლიციელები თუნდაც მოძებნონ და ნახონ, რომელმაც ჩემშვილს ნარკოტიკი ჩაუდეს და ასე გვიმეტებენ. დღეს ჩვენ ვცხოვრობთ რეალობაში, სადაც ადამიანებს სიყვარულისთვის იჭერენ, სადაც ადამიანებს ამ ხელისუფლების განაზღვრისთვის იჭერენ, სამაგიეროდ ათავისუფლებენ პატიმრობიდან კაცის მკვლელებს, პოლიციის მკვლელებს, პედოფილებს, ნარკოლეგიზატორებს. აქვე პოლიციას დავალებას აძლევს უკვე ხელმძღვანელობა, რომ კრიმინალურ ავტორიტეტებს მიუყვანონ ადამიანები, რომლებიც შემდეგ მათ კლავენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა გითხრათ, ახლა ეს ყველაფერი არის გაუგონარი, რაც ამ ქვეყანაში ხდება, ასე რომ ჩვენი პროტესტის მთავარი მიზანია, რომ დაუყოვნებლივ სასწრაფოდ გათავისუფლდეს ყველა პოლიტპატიმარი, დაწყებული ირაკლი ოქროაშვილი და დასრულებული ბაჭო თამლიანი. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. რაც მოხდა და რაც ხდება, ეს არის უბრალოდ იმ ადამიანების დაშინება, იმიტომ რომ ამათ уже კანცი წართმეულია ამ ოცნების გუნდის. ესენი ცდილობენ ყველა გზით იქ მიაღწიონ იმ 2020 არჩევნებისთვის. ეს ადამიანები დაატერორონ, დააშინონ და ვინც ასე ვთქვათ ხელს უშლის ყველა ადამიანი დააკავონ. ეს არის ამათი სტრატეგია. დიახ, ყველა დაკავებულს ხელისუფლება ედავება სისხლის სამართლის კოდექსის 225 მუხლს, რაც გულისხმობს ჯგუფურ ძალადობას, მაშინ მონაწილეობას ან ორგანიზებას. ამ წუთებში უკვე მიმდინარეობს მორის მაჩალეკაშვილისა და ბეჟან ლორთქიფანიძის სასამართლო პროცესი. რამდენიმე წუთში დაიწყება კიდევ 6 პირის დაკავებულის პროცესი, მათ შორის კი არიან როგორც ბესიკ-თამლიანი, ასევე კიდევ 5 პირი. უკვე 2 საათზე ირაკლი ოქროაშვილის სასამართლო პროცესი იწყება.
ადვოკატების განცხადებით სახეზე არის სასამართლო პროცესების პოლიტიკური мотивация და ის რომ ხელისუფლება და სასამართლო უარს ამბობს ამ მოქალაქეების გათავისუფლებაზე მიუთითებს მხოლოდ და მხოლოდ იმას რომ პროკურატურის ამოცანა არის ერთადერთი სამაგალითოდ დასაჯოს 20 ივნისის აქციის მონაწილეები. რაც შეეხება ბრალდების მხარეს, მისი თქმით დაცვის მხარეს ადვოკატებს არ წარმოუდგენიათ არანაირი მტკიცებულება იმასთან დაკავშირებით რომ მოხდეს მათი გირაოს საფუძველზე გათავისუფლება. ჩვენ მოვისმინეთ, გავიგეთ, რომ თურმე 69 თუ 70 ადამიანია დაზარალებული პოლიციის მხრიდან. გავიგეთ, რომ მაშინ, როდესაც პოლიცია ესროდა მოქალაქეებს, თვითონ ზარალდებოდნენ, თვითონ ზიანდებოდნენ და მხოლოდ 4 პირია სამოქალაქო დაზარალებულად ცნობილი. რანუ აქ ტენდენციაზე იმთავითვე არის იყო საუბარი. დღევანდელ თქმაზე მხარეები წარმოადგენს შესავალს ეთქობს ვისაუბრებთ ყველა მტკიცებულებაზე, რაც ბრალდების მხარეს მეაჩნია, რომ ადასტურებს ბრალდებას, როგორც ცნობილია, ბრალდების მხარეს წარმოადგენელი აქვს არაერთი მტკიცებულება, რაც ადასტურებს მოსამართლე შემთხვევაში ბრალდებულთა ბრალეულობას, აქ საუბარია ვიდეო მასალაზე, მოწმეთა ჩვენებებზე და სხვა მტკიცებულებათა ერთობლიობაზე. დიახ, დღევანდელი პროცესის მიმართ ბუნებრივია ძალიან მაღალია საზოგადოების ინტერესი, არა მხოლოდ ოჯახის წევრები და სხვადასხვა სამოქალაქო აქტივისტები აკვირდებიან ამ პროცესს, არამედ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც ყურადღებით ადევნებენ თვალყურს აღნიშნულ სისხლის სამართლის პროცესებს, საქმეებს. მათი წარმომადგენლები დღესაც იმყოფებიან ამ პროცესზე, ადევნებენ თვალყურს და ისინიც მსგავსად დაცვის მხარისა საუბრობენ იმაზე, რომ სახეზეა პოლიტიკური мотивация, სახეზეა ადამიანების დასჯის, სამაგალითოდ დასჯის მცდელობა და ხაზს უსვამენ იმ გარემოებას, რომ მიუხედავად იმისა, რომ 19 ადამიანი არის, 19 მოქალაქე არის მიცემული პასუხისგებაში, ამ დრომდე არც ერთი სამართალდამცველი გისოსებს მიღმა არ რჩება, სულ 3 მათგანი იყო დაკავებული და 3-ვე გათავისუფლებულია. პირდაპირ ხედავთ, რომ შერჩევითი მიდგომები აქვს ხელისუფლებას და მე ვიტყოდი, რომ 20 ივნისის სადამსჯელო ოპერაცია ნამდვილად არ დასრულებულა. დღეს, რასაც ჩვენ ვხედავთ სასამართლოს პროცესებზე, ამ ოპერაციის, სადამსჯელო ოპერაციის გაგრძელება არის, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ისჯებიან ის ადამიანები, რომლებიც აქციის მონაწილეები იყვნენ და ძალიან ლოიალურად არის განწყობილი ხელისუფლება სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მიმართ და განსაკუთრებით კი იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც გასცემდნენ უკანონო ბრძანებებს. 20 ივნისის მოვლენების შემდგომ მთავრობის მიერ გაკეთებული განცხადებები და პრინციპში მიმდინარე გამოძიების პროცესიც აჩვენებს, რომ სახელმწიფო ნაკლებად არის დაინტერესებული სათანადოდ შეაფასოს პოლიციის მიერ უფლების დარღვევის მასობრივი პრაქტიკები, რომელიც 20-21 ივნისის ღამეს მოხდა და პრინციპში ამ ეტაპზეც გამოძიების შედეგები აჩვენებს, რომ სახელმწიფო ცდილობს გააძლიეროს ის ნარატივი, რომ იქ მოძალადე შეკრების მონაწილეები იყვნენ არსებითად და პოლიციის მხრიდან დანაშაულის ჩადენას ადგილი არ ქონია და ის სტატისტიკაც აჩვენებს, რომ ის აშკარად დისპროპორციულია და ამ შემთხვევაში ჩანს, რომ სახელმწიფო პოლიციელების ინტერესებს უფრო იცავს, ვიდრე შეკრების მონაწილეებს. ხელისუფლება ჩქარობს ამ წუთებში უკვე მიმდინარეობს სასამართლო პროცესების ნაწილი, დღის ბოლომდე კიდევ 19 დაკავებულის პროცესი გაიმართება სწორედ ამ შენობაში და ეს პროცესები მიმდინარეობს საპროტესტო მშვიდობიანი აქციის ფონზე, რომლის მთავარი მოწოდებაცაა თავისუფლება გავრილოვის პატიმრებს. მიშა სესიაშვილი საუბრობდა საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში, სადაც ამ წუთებში 20 ივნისის საქმეზე დაკავებულების პროცესი მიმდინარეობს. დაიწყო თუ არა ქართულმა ოცნებამ ოდიოზური თანაგუნდელებისგან გათავისუფლება. ვანო ზარდიაშვილის მიერ პარლამენტის დატოვების შემდეგ ქართული ოცნების რიგებში უკვე წმენდის შესახებ ალაპარაკდნენ. აქტიურად საუბრობენ ამ თემაზე ასევე პოლიტიკურ კულუარებში. ნინო სამყურაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. ნინო, თუ ადასტურებენ მართველი გუნდის წევრები, რომ მათ რიგებში უკვე წმენდა დაიწყო. დიახ, მართველი გუნდის წევრები ოფიციალურ კომენტარებში რა თქმა უნდა ამას არ ადასტურებენ და ისინი ამბობენ, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის მზადება ჯერ ადრეა, მაგრამ უმრავლესობის წევრები კულუარებში, პოლიტიკურ კულუარებში რა თქმა უნდა ღიად საუბრობენ იმაზე, რომ პირველი განაცხადი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან იყო სწორედ ვანო ზარდიაშვილის გაშვება, რადგანაც ვანო ზარდიაშვილი იყო არაპოპულარული სახე, ქართულ ოცნებას უქმნიდა სერიოზულ პრობლემებს და შესაბამისად ბიძინა ივანიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ის გაეშვა გუნდიდან და ამის შემდეგ, როგორც უმრავლესობის წევრები
საუბრობენ კულუარებში და პირად საუბრებში, იქნება უფრო მეტი ადამიანის გაშვება ქართული ოცნებიდან, ვინც მათი თქმით, როგორც პარტიას, ასევე ბიძინა ივანიშვილის აზრით, სერიოზული პრობლემების შექმნელი იქნება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის. Რა თქმა უნდა, ჩვენ ამის შესახებ დღეს ვკითხეთ პარტიის გენერალურ მდივანს კახიკალაძეს. კახიკალაძე ამბობს, რომ ჯერჯერობით ამაზე საუბარი ნაადრევი არის და ისინი ამბობენ, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის მზადება დაიწყება უკვე მომავალი წლიდან. ვანო ზარდიაშვილის წასვლა ეს მისი გადაწყვეტილება იყო. მე არ მაქვს ინფორმაცია პარლამენტში რაზე საუბრობდნენ. თან უნდა ველოდოთ, რომ სხვა არასასურველი სახეებიც, საზოგადოებისთვის არასასურველი სახეებიც წავიდნენ პარტიას. 2020 წლის პარლამენტში თუ ვინ იქნება წარმოდგენილი პარტიის მხრიდან, ამაზე ინფორმაცია ცნობილი იქნება, ჯერ ამაზე საუბარი ადრეა, საკმაოდ დიდი დროა, ჯერ არჩევნებამდე, შესაბამისად, როდესაც დაიწყება მზადება, როდესაც დაიწყება კანდიდატების შერჩევა, ეს იქნება გამჭვირვალე პროცესი და ყველაფერი ცნობილი იქნება თქვენთვის და საზოგადოებისთვის. თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია, რომ თქვენივე გუნდის წევრებმა მოუწოდეს მას და მათ შორის ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება იყო ვანო ზარდიაშვილის პარლამენტიდან. არ არის სწორი, არ ყოფილა ბატონო. უკვე სპეკულაციებია, ბატონო ვანო გააკეთა თავისი განცხადება ის თუ რატომ წავიდა პოლიტიკიდან. პარტია ყოველთვის ემზადება არჩევნებისთვის. ყველა პარტია ყოველთვის არჩევნების დასრულების მეორე დღიდან პარტიები ემზადებიან არჩევნებს. ყველაფრის დაკავშირება შეიძლება არჩევნებთან, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვანო მიიღო ინდივიდუალური პირადი გადაწყვეტილება, რომელიც დაფასებული იქნა მისი კოლეგების მიერ და მეც ვაფასებ მის და პატივსცემ მის გადაწყვეტილებას. პოპულარული როგორც წესი არიან ხოლმე პოლიტიკური ლიდერები და მათი რეიტინგები იზომება. პარტიის პარლამენტის წევრების რეიტინგები ესე ცალსახად არ იზომება და ვერ გეტყვით ახლა ვინ არის პოპულარული საზოგადოებაში და ვინ არა. რთული სათქმელია, მაგრამ კიდევ ერთხელ მისი გადაწყვეტილება არის მისი პიროვნული გადაწყვეტილება. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები პროპორციული წესით ჩატარდება და ეს საკონსტიტუციო ცვლილებები უნდა განახორციელოს პარლამენტმა სწორედ 2019 წლის ბოლომდე და ვრცელდება ინფორმაცია, რომელსაც უმრავლესობის წევრები ღიად არ საუბრობენ, მაგრამ პირად საუბრებში ამბობენ, რომ უმრავლესობის ის ნაწილი, რომელიც ახლა არის პარლამენტში, უმეტესობა საარჩევნო სიაში 2020 წელს ქართული ოცნების აღარ იქნება. მადლობა ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სასამართლო კლანის რჩეული კანდიდატი, რომლის Facebook პოსტების ეთერში გამეორება უბრალოდ შეუძლებელია. პაატა შავაძე შეურაცხმყოფელ განცხადებებს ერთმანეთის მიყოლებით აქვეყნებს და ილია ჯიშკარიანის ძალადობის მსხვერპლს თამთა თოდაძეს უშვერის სიტყვებით მოიხსენიებს. მოსამართლეობის კანდიდატი, რომელიც იუსტიციის საბჭოს 50 რჩეულ შორის მოხვდა, ახლა ღიად დასცინის თამთა თოდაძეს, ეკა ბესელიას და განადგურებით ემუქრება ნაციონალურ მოძრაობას. პაატა შავაძე 20 სიაში ვერ მოხვდა, თუმცა თუ პარლამენტი ამ 20-დან რომელიმე კანდიდატს არ დაამტკიცებს, მას რჩება შანსი უზენაესი სასამართლოს მოსამართლე უვადოდ გახდეს. მაკა ანდრონიკაშვილი გვიერთდება ახლა სკანდალური თემის დეტალებით. მაკა, რა შეფასება მოყვა პაატა შავაძის ამგვარ პოსტებს? თამარ პაატა შავაძე 50 კაციან სიაში იყო, რომელიც იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ შეარჩია უვადო უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების უვადო კანდიდატებს შორის შავაძის Facebook პოსტებს და განცხადებებს, რომელიც ნამდვილად შეურაცხმყოფელია და ბოლო პოსტი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ეხება ახალგაზრდა ქალს, რომელიც ერთ-ერთ მაღალჩინოსანს თბილისის საკრებულოს დეპუტატს ილია ჯიშკარიანს სექსუალურ ძალადობასა და ფიზიკურ შეურაცხყოფაში ადანაშაულებს. ის ადანაშაულებს თამთა თოდაძეს შანტაჟში. გარდა ამისა, თოდაძისა ის შეურაცხმყოფელი განცხადებებით გამოირჩევა ეკა ბესელიას მიმართაც. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების გამოხმაურება მოჰყვა. არამოსამართლე წევრები ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ საქართველოს პარლამენტი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ წარდგენილ კანდიდატებს სრულად არ დაამტკიცებს, მაშინ გაჩნდება ვაკანტური ადგილი და მაშინ იუსტიციის უმაღლესი საბჭო დაუბრუნდება უკვე 50 კაციან სიას, რომელშიც პაატა შავაძეც იყო. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ნაზი ჯანეზაშვილი ერთგვარ გარიგებაზე საუბრობს, რომელიც მისი თქმით შედგა იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრებსა და შავაძეს შორის. როგორც ჯანეზაშვილი ამბობს, გარკვეულწილად შავაძემ სცადა საკუთარი პროფესიის პოპულარიზაცია იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გამართული გასაუბრებებით. ანა დოლიძე კი მიმართა
მართავს ადვოკატთა ასოციაციას და მოუწოდებს დაინტერესდეს ადვოკატ პაატა შავაძის განცხადებებით და იმსჯელოს მისთვის უფლებამოსილების განხორციელების შეზღუდვაზე. მისი განცხადებები ოდიოზურ ხასიათს ატარებს და ძირითადი მიზანი ალბათ მისი არის ყოველთვის იტივტივოს საზოგადოების წინაშე. იუსტიციის საბჭოს უპირატესობას ანიჭებს ასეთ ტიპაჟებს ადამიანებს, რომელსაც არ ბოჭავს არც ეთიკა, არც პატიოსნება, არც ღირსება, უბრალოდ შეიძლება რაღაცა ინტერესის გამო ნებისმიერს საკმაოდ შეურაცხყოფელი ფორმით დაესხას თავს. ეს მეტყველებს 50 კაციანს, ეს მეტყველებს იუსტიციის საბჭოზე და უდაოდ მეტყველებს საერთოდ რა პრიორიტეტები აქვს იუსტიციის საბჭოს, როდესაც მის წინაშე არის პატიოსანი პროფესიონალი, წესიერი დამოუკიდებელი პირი და ესეთი ოდიოზური ფიგურა, რომელიც ყველამ შეიძლება ნებისმიერ დროს იარაღად გამოიყენოს. გაუგონარია, სირცხვილია, რომ საბჭომ მხარი დაუჭირა პაატა შავაძეს. პაატა შავაძეს შანსი, რომ უზენაეს სასამართლოს მოსამართლის კანდიდატურად კიდევ წარადგინოს პარლამენტს კვლავ აქვს. ანუ როგორ? თუ პარლამენტი 20-ვე კანდიდატს არ დაამტკიცებს, დარჩება ვაკანსიები. ამის შემდეგ ჩვენ არ ვაცხადებთ ახალ კონკურსს. ამის შემდეგ საბჭომ არჩევანი უნდა გააკეთოს ისევ იმ 127 კაციან სიაში, რომელიც თავდაპირველად გამოქვეყნდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ვებგვერდზე და მათ შორის არის პაატა შავაძე. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ვაკანსიები ბოლომდე არ შეივსება, შავაძეს შანსი იმისა, რომ ისევ იყოს გასაუბრებაზე გამოსული და ისევ გავიდეს დაუშვათ პარლამენტში, თუ კი ამისი სათანადო ხმებს მოაგროვებს, არსებობს ამისი შესაძლებლობა თეორიულად და კანონი იძლევა ამის შანსებს. პაატა შავაძე სკანდალური განცხადებებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მიმდინარე გასაუბრებაზეც გამოირჩეოდა, ის რამდენჯერმე დაესხა საბჭოს არამოსამართლე წევრებს თავს, მაგალითად ნაზი ჯანეძაშვილი პაატა შავაძემ NKVD-ს მეთოდებით მოქმედებაში დაადანაშაულა, სამაგიეროდ ის ლოიალური იყო მოსამართლე წევრების მიმართ, მან ისიც კითხვა, რომ მიქაუტაძე, მურუსიძე და ჩინჩალაძე მისთვის არიან სამაგალითო მოსამართლეები, სწორედ მათგან ახორციელეს რეფორმების სასამართლოში და ის ისურვებდა, რომ მათი ნათესავიც კი ყოფილიყო. ლოიალურია პაატა შავაძე მართველი გუნდის მიმართაც, ამის მარტივად დადასტურება მისი Facebook გვერდიდანაც შესაძლებელია. ჯერჯერობით შავაძეს საკუთარ სკანდალურ განცხადებებთან დაკავშირებით განმარტებები და განცხადება არ გაუკეთებია, ასევე უცნობია იმ შემთხვევაში, თუ იქნება ვაკანტური ადგილი, კვლავ გამოთქვამს თუ არა სურვილს შავაძე უვადო მოსამართლეობისას. მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ღვინის ქარხანა ნომერი 1-ის გარშემო ხმაური არ წყდება, დავა ყოფილ და ახლანდელ მფლობელებს შორის უკვე 5 წელია გრძელდება, შესაბამისად ჯერ დაუდგენელია. არიან თუ არა ახალი მფლობელები, არა კეთილსინდისიერი შემძენები, როგორც ამას ქარხნის ძველი მენეჯმენტი ამტკიცებს. მათივე მტკიცებით სასამართლო დავა ვანო ჩხარტიშვილის ინტერესების გამო ჭიანურდება. მორიგი პროცესი 10 ოქტომბერსაა ჩანიშნული, პროცესამდე რამდენიმე დღით ადრე კი ცნობილი ხდება ახალი მტკიცებულებები, რომელიც ქარხნის ძველ და ახალ მესაკუთრეებს ეხება. ეს მტკიცებულებები დღეს ჟურნალისტებს გააცნეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კეთილსინდისიერი ვართ ამ ფაქტის მიმართ და წლებია ვაცხადებდით, რომ კი ბატონო შეიძლება 2004 წელს რაღაც დანაშაულს ჰქონდა ადგილი, ჩვენ ამ ფაქტის მიმართ ვართ კეთილსინდისიერი, იმიტომ რომ არ შეიძლება თქო თქვენ პასუხი აგოთ იმ ქმედებაზე, რომელიც თქვენ არ ჩაგიდენიათ. ჩვენ ქონება შევიძინეთ 2013-2014 წლებში, სრულიად გამჭვირვალეთ და არანაირი შეეხება 10-15 წლის წინანდელ ტრანზაქციებთან არ ქონია, მაგრამ თავად ის ვერსია, რომელიც სარჩელშია გაჟღერებული, აღმოჩნდა ტყუილი, ამის თქმა მინდა. ანუ არანაირი დაზარალებული კომპანია არ არსებობს. რასაკვირველი ამ საქმეს აქვს პოლიტიკური მდგენელი, ჩვენ ჟურნალისტური გამოძიებით უთხუარად არის დადასტურებული იმ პირთა წრე, რომელიც მონაწილეობს კეთილსინდისიერი მყიდველებისთვის საკუთრების ახევაში, პატიენჩი ორგანიზმისთვის. ეს გახლავთ ვანო ჩხარტიშვილი, ოცნების კარის ბიზნესმენი, რომელიც პირდაპირ არის დაინტერესებული, რომ ხელს ჩაიგდოს ეს ტერიტორია, გიორგი მგალობლიშვილი, რომელიც წარმოადგენს მოსარჩელე მხარეს და რომელიც რეალურად არ უნდა იყოს მოსარჩელე ამ საქმეში, გახლავთ ვანო ჩხარტიშვილის ბიზნეს პარტნიორი.
უპრეცედენტო საქმე, სადაც კრიმინალურ ავტორიტეტებთან უშუალო კავშირში პოლიციის ყოფილი და მოქმედი თანამშრომლები ფიგურირებენ. დავით მუმლაძის მკვლელობაში ბრალდებულებისთვის აღკვეთ ღონისძიებაზე სასამართლო დღეს იმსჯელებს. 5 დაკავებულიდან არც ერთი ბრალს არ აღიარებს. სამართალდამცველები ეძებენ კიდევ ერთ კრიმინალურ ავტორიტეტს, რომელიც სავარაუდოდ მკვლელობის საქმეში მონაწილეობდა. დავით მუმლაძე, რომლის ნაწამები ცხედარი მდინარემ გამორიყა, კრიმინალებს პოლიციის თანამშრომლებმა მიუყვანეს. არსებული ინფორმაციით ის ეგრეთ წოდებული ოფშიაკის თანხის მითვისების გამო ქურდული სამყაროს წევრების მიერ იძებნებოდა. ქეთა ციცქიშვილი განაგრძობს ახლა თემის დეტალებზე საუბარს პირდაპირ ეთერში. ჩვენთვის უკვე ცნობილი არის, როგორ არიან უკვე დაკავებული პოლიციელები, დაკავშირებულები ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან. ზურაბ ჯღარკავამ არის დავით მუმლაძის მკვლელობაში ერთ-ერთი ბრალდებული, რომელსაც სამართალდამცველები ამ დროისთვისაც ეძებენ. სწორედ ზურაბ ჯღარკავას სიძე არის დაკავებული პოლიციელი დავით მიროტაძე. როგორც ცნობილია, სწორედ ზურაბ ჯღარკავამ სთხოვა სიძეს პოლიციელს დავით მიროტაძეს, რომ დავით მუმლაძე იგივე ზურა დადეშელი მათთვის მieყვანათ. გამოეყენებინათ სამსახურეობრივი უფლებამოსილება და ეს ადამიანი მieყვანათ კრიმინალურ ავტორიტეტებთან. როგორც ჩანს, პოლიციელები სწორედ ასე მოიქცნენ, რადგან შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე წარუდგინა ოფიციალურად დაკავებულებს ბრალი და ამ ბრალის დადგენილებაში წერია, რომ სწორედ პოლიციელებმა მიიყვანეს კრიმინალურ ავტორიტეტებთან დავით მუმლაძე და ამის შემდეგ უკვე კრიმინალებმა ის მოკლეს და ცხედარი მტკვარში გადააგდეს. ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთი დაკავებულის გიორგი გეთაშვილის ადვოკატს, რომელიც ამ საქმეზე დაკავებული არის სრუჩვენების მიცემის ბრალდებით და ასევე ჯგუფურად ადამიანის გატაცების ორგანიზებაში მონაწილეობის ბრალდებით. ადვოკატი ამბობს, რომ ეს არის წარმოუდგენელი ბრალი, რადგან გიორგი გეთაშვილს, როდესაც პოლიციის ფორმაში ჩაცმული ადამიანები მიადგნენ და წაიყვანეს დავით მუმლაძე, არ ეგონა თუ ეს ადამიანი პოლიციელებს გასატაცებლად და მოსაკლავად მიყავდათ. რაც შეეხება გიორგი გეთაშვილის მამას, ის დარწმუნებულია, რომ მისი შვილი გამოიყენეს და მას მოტყუებით გამოაყვანინეს დავით მუმლაძეს სახლიდან. ის ბრალდება, რაც ეხლა თითქოს და თანამზრახველები ვართ პოლიციელებს, ეს არის სრული ნონსენსი. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გაუჭირდება ბრალდების ხარეს. ამ ყოველივეზე ესე ვთქვათ აპელირება და რაც თავარია დარწმუნებული ვარ, რომ ვერ დაამტკიცებენ ამ ბრალს. ფაქტია, ბრალის დადგენილებაში წერია, რომ როდესაც ეს პირი აც გარდაცვლილი ჩამოსვეს მანქანიდან, მასთან ჰქონდა იარაღი, განაიარაღეს, დაადეს ხერბურკილები და ჩასვეს მანქანაში. წარუდგინეს თავი როგორც პოლიციელები. აქედან გამომდინარე, მე ამ შემთხვევაში ჩემს დასაწყობმა როგორ უნდა გაიაზრებინა, რომ გატაცება უნდათ. ყველა პროცედურა გაიარეს, რაც სამართლებრივად და რაც რეგულირებულია პოლიციის შესახებ კანონით. არ მინდა რომ რაღაცებში ჩავეძიო, იმიტომ რომ რაღაცებს მე თვითონ ვარკვევ და ნახოთ მე რა მოხდება. ხანდახან მიფიქრია, ან ჩემი შვილი უნდა მომკვდარი იყვანის. რამე ვიცი, აი აგერ ფაქტი გვაქვს წინაშე, რომ ასე იგი თანამშრომლობ პოლიციელებთან, ხო? ასე გამოდის, ან ის უნდა მოეკლათ, ან ის მეგობრები იყვნენ. ისინი მეგობრები იყვნენ. აქეთ ხარია როგორც ხედან არ არიან, ხო მეგობრები? თქვენ შულს და ზურა დადის. რა გადაწყვიტა ამან, რა იფიქრა? ეს უკვე აი გამოძიება დაადგენს ამ ყველაფერს და კიდევ ვიმეორებ, ყველა დამნაშავე ციხეში ჩემი შვილი იქნება თუ პოლიციელი იქნება. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენ შულს მოკლით დაემუქნენ იმ შემთხვევაში, თუ ზურა დადეშოს არ გადასცემდა მას? ეგ არ ვიცი ახლა, სავარაუდოდ რასაც უყურებ ახლა კადრებს მე. ყველაფერი ხო საღი თვალით უნდა შევხედოთ არა. თუ ამან თავისი მეგობარი გამოიყვანა და გადასცა მოსაკლავად, ასე იგი გამოდის, ანის უნდა მოეკლათ ანის. როგორც ასეთ ახლა ამათ ბიზნესები ქონოდა და წილი ვერ გაინაწილეს, გამორიცხულია, მეტროს ფული არ აქონდათ არცეთ. თუ ეგ ვერსია დადასტურდა, მე კიდევ ვიმეორებ. ჩემი შვილი იქნება და ვინც არ უნდა იყოს ყველა მკვლელი ციხეში.
მოკულმა ზურაბ დადეშელმა რამდენიმე თვით ადრე ამ მკვლელობამდე გადაიკეთა სახელი და გვარი და ის დავით მუმლაძე იყო აქამდე ოფიციალურად როგორც ჩანს და უკვე სავარაუდოდ დადასტურებულია ის ფაქტი რომ მან წინასწარ იცოდა რომ მის ლიკვიდაციას გეგმავდნენ ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტები შემდეგ კი გაირკვა რომ კრიმინალურ ავტორიტეტებთან ერთად რამდენიმე თვის განმავლობაში ადამიანის მკვლელობას გეგმავდნენ პოლიციელებიც არა ამ პოლიციელებს ჯერჯერობით ადვოკატები არ ყავთ აყვანილი და სავარაუდოდ ისინი მოლაპარაკებას აწარმოებენ მათივე კოლეგებთან და დღეს არის 3 საათზე მათი აღკვეთი ღონისძიება სასამართლოში ჩანიშნული და შესაბამისად სასამართლოზე გაირკვევა თუ რა პოზიცია აქვთ მათ თუმცა ჩვენ გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ პოლიციელები საკუთარ ჩვენებებში წერენ იმას რომ მათ არ იცოდნენ რომ კრიმინალური ავტორიტეტები დავით მუმლაძის მოკვლას აპირებდნენ როგორც ისინი ამბობენ ჩვენი ინფორმაციით მათ კრიმინალურ ავტორიტეტებს დავით მუმლაძე მხოლოდ საქმის გასარჩევად მიუყვანეს თუმცა ფაქტია და დადასტურებული უკვე რომ პოლიციელები მოქმედი პოლიციელები და ერთი კიდევ ყოფილი პოლიციელი რომლებიც რუსთავის საქალაქო სამმართველოში მუშაობდნენ შეკრულები იყვნენ ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წარმომადგენლებთან და ამ ხნის განმავლობაში სწორედ კრიმინალური ავტორიტეტების დავალებას ასრულებდნენ ქეთა ციცქიშვილი საუბრობდა ხმაურიანის საქმის დეტალებით პირდაპირ ეთერში და სწორედ რუსთავში მომხდარი სასტიკი მკვლელობის საქმეზე დაკავებულ 5 პირს პროკურატურამ ბრალი ოფიციალურად უკვე წარუდგინა. გვიან ღამით ერთ-ერთი ბრალდებულის და გარდაცვლილის მეგობრის გიორგი გეთაშვილის წინააღმდეგ კი გამოძიება 153 მუხლით მიმდინარეობს, რაც ადამიანის უკანონო თავისუფლების აღკვეთაში დახმარებას გულისხმობს. დაკავებულის ოჯახი ბრალს უკანონოდ მიიჩნევს და მომხდარში სამართალდამცველებს ადანაშაულებს. გიორგის ნათქვამიდან გამომდინარე, როცა ადგილზე მივიდნენ და გაჩერდნენ, შავი BMW მარკის შავი ავტომობილით, ტროიკით, 2 პოლიციის ფორმაში ჩაცმული პირი ფაქტიურად თავს დაესხა მათ მანქანას და ზურა წაიყვანეს იძულებით. რომ გადაიყვანეს თავიანთ მანქანაშიო, მეორე მომიტრიალდაო, პირში არაღი ჩამტენაო და დამემუქრაო. ხმას თუ ამოიღებო, შენცო ზედმიგაყოლებრ, ანუ შენც მოგკლავთო და ოჯახსაც ამოგიწყვეტავთო. როცა ხედავ, რომ პოლიციელი მოდის, თავს გესხმის, ადამიანს იტაცებს, ანუ რისი რწმენა უნდა გქონდეს, ვისთან უნდა უჩივლო პოლიციელთან? როგორ აფინანსებს საქართველოს მთავრობა პრორუსულ მედიას ბიუჯეტის ფულით? ანგარიში მედიის განვითარების ინსტიტუტმა გამოაქვეყნა. ვრცელ მოხსენებაში გაანალიზებულია ყველა ის კონტრაქტი, რომელიც სახელმწიფო უწყებებმა პრორუსულ საშუალებებთან გააფორმეს. MDF-ის კვლევის თანახმად საქართველოს ხელისუფლება ხალხის ფულს კრემლის პროპაგანდისტული საინფორმაციო სააგენტოს სპუტნიკის პარტნიორებს ურიცხავს. ბიუჯეტიდან ფინანსდებიან ის საინფორმაციო სააგენტოები, რომლებიც ყალბ ახალ ამბებს არცელებენ. დასკვნაში პირდაპირ ნათქვამია, რომ საქართველოს მთავრობა არ ასრულებს ევროკავშირის რეკომენდაციებს რუსულ პროპაგანდასთან ბრძოლაში. ევროსაბჭოს რასიზმის წინააღმდეგ ბრძოლის კომისიამ ჩვენ ანგარიშზე დაყრდნობით მოუწოდა ხელისუფლებას, რომ გადაიხედა ასეთი კონტრაქტებისთვის და სამწუხაროდ არ სრულდება ეს რეკომენდაცია, იმიტომ რომ სიძულვილის ჯგუფებს და მედიებს არსებობის უფლება აქვს, უბრალოდ გადასახადის გადამხდელთა ხარჯზე არ უნდა ფინანსდებოდეს მედია, რომელიც ქმნის ფობიებს საზოგადოებაში და რომელიც ამ საფრთხეებს, რაც რუსული ნარატივის ნაწილია, აბრალებს ევროკავშირს, ევროპას, დასავლეთს და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს. ასეთი პლატფორმების წახალისება არის საზიანო ჩვენი ქვეყნისთვის და ეს უნდა გააცნობიეროს ხელისუფლებამ და პრობლემურია ასევე ის, რომ ერთი მხრივ ხელისუფლება თქვათ სამართლებრივ პროცესებს აწარმოებს კრიტიკული მედია პლატფორმების მიმართ, რომელთა ფუნქცია გააწონასწორონ და დაბალანსონ ხელისუფლება იმ მედიების მიმართ, რომელიც მის ხელისუფლების მისი კონტროლს მიხმარი და მეორე მხრივ ხელს უწყობს იმ მედიებს, რომლებიც ხიფათს უქმნიან ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და კონფრონტაციას და საზოგადოებაში განხეთქილებას უწყობენ ხელს.
პრემიერი ბიზნეს პირობას აძლევს, რომ მთავრობის წევრები ყველა სატელეფონო ზარს პირადად უპასუხებენ და კაბინეტების კარიც ღია იქნება. ეს განცხადება გიორგი გახარიამ იმ კომპანიების ხელმძღვანელებთან საუბრისას გააკეთა, ვინც ტურიზმის ბიზნესშია დაკავებული. გახარიამ ბიზნეს დღეს ტუროპერატორების მოზიდვის სამპუნქტიანი გეგმაც გააცნო. პირველი ბაზრის დივერსიფიცირება და სხვადასხვა ქვეყნიდან ტურისტების მოზიდვა, მეორე ახალი ტურისტული პროდუქტების შექმნა და მესამე საინვესტიციო პაკეტების მომზადება იმისთვის, რომ ამ სფეროში ფულის ჩადების სურვილი გაჩნდეს. არც ერთი ნაბიჯი სექტორში არ იქნება გადადგმული თქვენთან საუბრის გარეშე. ეს იქნება წესი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვიმოქმედებთ უახლოესი პერიოდი. ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის მთავრობის ფუნქცია აქ რა არის. მთავრობის ფუნქცია არის, რომ თქვენთან ერთად იზრუნოს ბაზრების დივერსიფიცირებაზე, ახალი ტურისტული პროდუქტების შექმნაზე და რა თქმა უნდა დარგში ყველაზე კარგი საუკეთესო საინვესტიციო გარემოს შექმნაზე. ეს არის ჩვენი ძირითადი ამოცანა. ამისთვის მთავრობამ 20 წლის ბიუჯეტში მოახდინა დაახლოებით ტურისტული მიმართულებით 115 მილიონი ლარის ალოკაცია, რომელიც იქნება დახარჯული ამ მიზნების მისაღწევად. საბოლოო მიზანი, რა თქმა უნდა, არის ძალიან მარტივი. მეტი ტურისტი ქვეყანაში, მეტი სამუშაო ადგილი, მეტი შემოსავალი. იუნესკომ თბილისი 2021 წლის მსოფლიო წიგნის დედაქალაქად დაასახელა. მზადება უკვე იწყება. 2021 წელს საქართველოში უამრავ სტუმარს ელოდებიან მსოფლიოს ბევრი ქვეყნიდან. პროგრამის ფარგლებში თბილისში მოეწყობა ბიბლიოთეკები, გაიმართება წიგნების ფესტივალი. რაც გააკეთებს თბილისი ამ ახალი სტატუსისთვის, დღეს გეგმებზე თბილისის მერმა, საგარეო საქმეთა და განათლების მინისტრებმა ისაუბრეს. ეს არის უნიშნულოვანესი მოვლენა დიდი ისტორიისა და უძველესი დამწერლობის მქონე ჩვენი ერისთვის. ეს არის თბილისის როგორც განათლების, ლიტერატურისა და ხელოვნების უნიკალური ისტორიის მქონე ქალაქის აღიარება და დაფასება. ამ საპატიო სტატუსს თბილისი 2021 წლის 23 აპრილს გადაიბარებს. ეს გახლავთ დღე, რომელიც წიგნის და საავტორო უფლებების საერთაშორისო დღეა და ვფიქრობ, რომ ჩვენ მართლაც ღირსეული მასპინძლები ვიქნებით მთელი წლის განმავლობაში დაგეგმილი უამრავი მასშტაბური ღონისძიების. ყველაფერი ეს ალბათ ლოგიკური გაგრძელებაა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე, სადაც საქართველოს მასპინძლის სტუმრის სტატუსით მართლაც ღირსეულად წარსდგა და მრავალი ქვეყნის წინაშე მართლაც ათჩვენა ის თავის ისტორია და შესაძლებლობები, რომელიც გააჩნია, მაგრამ ეხლა იწყება ყველაზე მთავარი ჩვენ დედაქალაქში. პროექტის განხორციელების შედეგად კიდევ უფრო მეტად განვავითარებთ საგამომცემლო სფეროს, ბიბლიოთეკებს, საქართველოს ლიტერატურას და კულტურის პოპულარიზაციას ხელშევუწყობთ საზღვარგარეთ, ადგილობრივ მკითხვას, წიგნის კითხვის კულტურას. პროექტი სრულად ადაპტირებული იქნება განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ადამიანებზე და იმ მოწყვლად ჯგუფებზე, რომლებსაც დღეს ხელმისაწვდომობა ნაკლებია. ევროპული საქართველოს წევრები რუსეთთან საჰაერო მიმოსვლის შესაძლო აღდგენაზე საუბრობენ. გიორგი კანდელაკის განმარტებით, ხელისუფლება ცდილობს ეს საკითხი საკუთარ მიღწევად გამოაცხადოს, თუმცა რუსეთის ფედერაციამ დაწესებული შეზღუდვებით საქართველოსთვის ეკონომიკური ზიანის მიყენება ვერ შეძლო და ამიტომ მოცემულობის შეცვლაზე თავადვე ფიქრობს. მისი თქმით, რუსეთიდან შემცირებული ტურისტული ნაკადი ევროპიდან გაზრდილმა რაოდენობამ დააბალანსა. ევროპული საქართველოს სახელით მე მინდა განვაცხადო, რომ ის რომ დაიწყო რუსეთის მხარემ ფრენების აღდგენაზე საუბარი არის პირველ რიგში არა მთავრობის დამსახურება, არამედ დამსახურება იმისა, რომ ამ ფრენების აკრძალვამ სერიოზული ზიანი საქართველოს ეკონომიკას, ისეთი ზიანი, როგორსაც ფიქრობდა რუსეთი, ვერ მიაყენა. ვერ მიაყენა იმიტომ, რომ მნიშვნელოვნად გაიზარდა ტურისტთა ნაკადი ევროკავშირიდან. პოლონეთიდან ტურისტთა ნაკადი გაიზარდა 23%-ით, გერმანიიდან 33%-ით, დიდი ბრიტანეთიდან 28%-ით, საფრანგეთიდან 27%-ით და ნიდერლანდებიდან 31%-ით. სტრატეგია აღმაშენებლის მორგი პრეზენტაცია დღეს გაიმართება. იდეის ავტორი გიორგი ვაშაძე და საქართველოს განვითარების ინოვაციურ გეგმაზე მომუშავე გუნდი საზოგადოებას თემატურ პრეზენტაციას წარუდგენს. როგორ შევქმნათ სამუშაო ადგილები და გავზარდოთ თითოეული ოჯახის შემოსავალი წარმოების განვითარების გზით. სწორედ ამის შესახებ პოლიტიკოსების და ექსპერტების ჯგუფი დღეს ივენთ ჰოლში პრეზენტაციაზე ისაუბრებს.
სტრატეგია აღმაშენებლის ფარგლებში პირველი თემატური პრეზენტაცია გვაქვს და რა თქმა უნდა ეხება ნომერ პირველ პრობლემას ქართულ საზოგადოებაში უმუშევრობა და წარმოების განვითარება. შესაბამისად ჩვენ შევთავაზებთ სრულიად ახალ ფორმულას ინდუსტრიული პარკების სახით კონკრეტულად გათვლილს რეგიონების ჭრილში, ქვეყნის ჭრილში სად უნდა განვითარდეთ, რომელიც შექმნის 80,000 სამუშაო ადგილს, არის 2 მილიარდზე მეტი ინვესტიცია ჯამური და რაც მთავარია, ეს არის გასაღები მეოთხე ინდუსტრიული რევოლუციისკენ, საითაც მთელი მსოფლიო ვითარდება. დონალდ ტრამპის ირგვლივ აგორებული სკანდალის ერთ-ერთმა მთავარმა ფიგურანტმა ერთ კვირაში 2 მაღალი თანამდებობა დატოვა. კურტ ვოკერმა 25 სექტემბერს თეთრი სახლის სპეცწარმომადგენლის უკრაინაში, დღეს კი მაკეინის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორის უფლებამოსილებაზე უარი თქვა. CNN-ის განცხადებით ამ გადაწყვეტილებებს წინ დონალდ ტრამპის სკანდალი უძღოდა. შეგახსენებთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი ტრამპის იმპიჩმენტის საქმეს უკვე განიხილავს. ნიუ-იორკის ფედერალურმა სასამართლომ თეთრი სახლის ლიდერს მანჰეტენის ოლქის პროკურატურისთვის ბოლო 8 წლის საგადასახადო და ფინანსური დოკუმენტაციის წარდგენა მოსთხოვა. მანჰეტენის ოლქის მთავარი პროკურორი საირუს ვენსი ტრამპის ოჯახის მიერ საიდუმლო გადასახადების დასამალად დოკუმენტაციის სავარაუდო ფალსიფიცირებას იძიებს. ცნობილი ხდება, რომ პროკურატურის მიერ დოკუმენტაციის გამოთხოვის მიზეზი დონალდ ტრამპის ადვოკატისგან პორნო მსახიობ სტეფანი კლიფორდისთვის პრეზიდენტთან სექსუალური კავშირის შესახებ დუმილის სანაცვლოდ გადახდილი $130,000. ამერიკის პრეზიდენტი ოფიციალური ანკარის მიერ სირიის ჩრდილოეთით სამხედროების შეყვანას გამოეხმაურა. თეთრი სახლის ლიდერის განცხადებით, თუ ოფიციალური ანკარის ქმედებები მიუღებელი იქნება ამერიკისთვის, ის მთლიანად გაანადგურებს თურქულ ეკონომიკას. დონალდ ტრამპის საპასუხოდ კი თურქმა სამხედროებმა გვიან ღამით სირიაში ქურთების დასახლება მთლიანად დაბომბა. ავღანეთის აღმოსავლეთით ჯალალაბადის რეგიონში აფეთქებების შედეგად 15 მშვიდობიანი მოქალაქე და 1 ბავშვი დაიღუპა. ადგილობრივი პოლიციის განცხადებით, ტერორისტების სამიზნე ავღანეთის სამხედრო ძალების ავტობუსი იყო. ტერაქტზე პასუხისგებლობა ამ დრომდე არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია. ბოლო 1 თვის განმავლობაში ავღანეთში მომხდარი ტერაქტების გამო უკვე 200-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. სასტუმრო მოქსმა დღეს კონფერენციას უმასპინძლა თემაზე ცხოვრების ხარისხი და ურბანული მემკვიდრეობის დაცვას. შეხვედრას საქართველოში შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ელისაბედ რუდი, ადგილობრივი ექსპერტები, დიპლომატიური კორპუსი, სახელმწიფო და კერძო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კონფერენციაზე მომხსენებლებმა ურბანულ ლანდშაფტსა და კულტურის როლზე ისაუბრეს. მათ დამწვრეს საზოგადოება საკუთარი ქვეყნის გამოცდილებაც გაუზიარეს და ხაზი გაუსვეს ურბანული განვითარების მნიშვნელობა თანამედროვე მსოფლიოში. მნიშვნელოვანია, რომ მუნიციპალიტეტი თანამშრომლობს ესეთ მნიშვნელოვან ორგანიზაციებთან, რომლებიც ზუსტად ერკვევიან ისტორიული ქალაქების ლანდშაფტურ დაგეგმარებაში. იცით, ძალიან ბევრი გამოწვევაა ქალაქს, მათ შორის ისტორიული პარკების დაგეგმვისა და რეაბილიტაციის პროცესში. შესაბამისად, პირველი საპილოტო პროექტი, რასაც ვფიქრობთ, ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით დავგეგმავთ ფართო საზოგადოებისა და სპეციალისტების აქტიური ჩართულობით. ეს იქნება ვერის პარკის კონცეფციაზე მუშაობა. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მიესალმება და მხარს უჭერს ამ პროექტს, დიალოგის პლატფორმას კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და უკეთესი ცხოვრების შესახებ. საქართველოს მსგავსი ქვეყნებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ურბანული კულტურული მემკვიდრეობის დაცვა და შენარჩუნება. შეერთებული შტატების საელჩო ელჩების კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ფონდისა და სხვადასხვა გაცვლითი პროგრამით განაგრძობს საქართველოს ურბანული დაგეგმარების მხარდაჭერას. თბილისში პირველი ციფრული მუზეუმი გაიხსნა. დამთვალიერებელს 3 განსხვავებული სივრცე დახვდება. ერთ-ერთ სივრცეში ნაჩვენები იქნება ვაჟა-ფშაველას ხმელი წიფელი, ჩირაღნების სამყარო და მთლიანი სივრცე, რომელიც დატვირთული იქნება მრავალფეროვანი ვიზუალური და გრაფიკული ინსტალაციებით. ასევე სპეციალურად ვაჟა-ფშაველას ხმელი წიფელის 120 წლის იუბილესთან დაკავშირებით შეიქმნა მუსიკა და ვაჟა-ფშაველას ხელნაწერის ციფრული შრიფტი, რომელსაც მურმან ჯინორია კითხულობს. ვიზუალით, გახმოვანებით, ყველაფრით არის ნოვატორული, ახალია ეს ყველაფერი და ყოველთვის ახალს აქვს მიზიდულობის კანონი. ყოველთვის გიზიდავს
მოულოდნელი როა შენთვის. და აი სწორედ ეს დღევანდელი რაც ჩვენ ვნახეთ. ეს ის არის რომ შენ ხედავ ამ ყველაფერს. მე შეიძლება ახალგაზრდა დაინტერესდეს და უკვე ვაიმე ვაჟას წავიკითხე, ალბათ კიდე სხვა თუ აქვს რაღაც. ამისი მთელი იდეის, ამ იდეის მთელი აზრი ის არის რომ დაინტერესდეს ახალგაზრდა. აქ არის გრაფიკული ნამუშევრები სხვადასხვა არტისტების, სადაც იქნება როგორც სურეალისტული ვიზუალები, ასევე იქნება კონკრეტიკა. აქ არის არარეალური სამყარო, არის ბუნების წიაღი, სადაც ერთმანეთს არ გავს არაფერი, ხოლო პირველ ჯერზე ავარჩიეთ ხმელწიფელი, იქიდან გამომდინარე, რომ წელს შეუსრულდა 130 წელი ხმელწიფელს დაწერიდან. სპეციალურად ამ ხმელწიფელისთვის შეიქმნა ანიმაცია, ვიზუალი, მუსიკა დაიწერა ამ ფილმისთვის და რაც შეეხება შრიფტს, რომელიც გამოყენებული გვაქვს ფილმში, ეს არის ვაჟა ფშაველას ხელნაწერი, რომელიც არის გაციფრულებული. რუსეთის პრემიერ ლიგის კლუბმა ყაზანის რუბინმა სანაკრებო პაუზის დროს საკუთარი კლუბის ფეხბურთელების ნაკრებში გამგზავრება საინტერესო გრაფიკული გამოსახულება მიუძღვნა. საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები ხვიჩა კვარაცხელია და ზურა დავითაშვილი ერთიანი საქართველოს რუკაზე გამოისახა. მათ გვერდით ისლანდიის და რუსეთის ნაკრებების ფეხბურთელებიც იყვნენ თავიანთი ქვეყნების ტერიტორიებით. ამ პოსტმა კლუბის ინსტაგრამ გვერდზე 1 საათი იარსება, რის შემდეგაც, როგორც ჩანს, შესაბამისი ბრძანება მიიღეს და გრაფიკული გამოსახულება საერთოდ გაქრა. ნიკოლოზ ბასილაშვილი შანხაის მასტერსის მერვედ ფინალშია. ქართველმა ჩოგბურთელმა ATP-ის რეიტინგის 23 ნომერი ფრანგი ბენუა პერი 3 სეტში 4-1, 1-6, 6-1 დაამარცხა. შეხვედრა 1 საათსა და 35 წუთში მოიგო და მერვედ ფინალში კარენი ბუსტასა და დომინიკ ტიმ შორის გამარჯვებულს დაუპირისპირდება. ასეთი იყო მთავარი ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში ვრუნდებით 3-ზე. დროებით.